დროებითი საგამოძიებო კომისიის სხდომაზე დილიდან ეგრეთ წოდებული მოხროვანი სამბოხის სისხლის სამართლის საქმე განიხილეს. მოусმინეს გენერალ კობა კობალაძეს, რომელმაც მომხდარის დეტალები გაიხსენა. ასევე ისაუბრა აგვისტოს ომზე. კომისიის წინაშე წარდგა ჩორჩხანის მკვიდრი ელგუჯა ხიზანიშვილიც. მისი ინფორმაციით, ჩორჩხანში საგუშაგოს აღმართვის შემდეგ კილომეტრნახევარი ტერიტორია ოკუპანტების კონტროლირებად მხარეს აღმოჩნდა. მოსაცდელში ბრძანდება ბატონი ელგუჯა ხარაზიშვილი, ჩორჩანის მკვიდრი, რომელსაც უნდა ვთხოვოთ ჩემობრძანდეს. ბატონო ელგუჯა, მოგესალმებით, დაბრძანდით, თქვენ დილა ადრიან წამობრძანდით თქვენი საცხოვრებლიდან, დაბრძანდით თუ შეიძლება და უკან უნდა გაბრუნდეთ, ამიტომ ვიჩქარებთ, თქვენც იჩქარეთ და დიდხანს არ მოგაცდენთ. დიდი მადლობა ჩამობრძანებისთვის. ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ქვეყნის თქვენნაირი შვილები, ვინც სამშობლოს თავის სოფელში, თავის ფუძეზე ემსახურება, წარდგნენ ჩვენი კომისიის წინაშე. ბატონო ელგუჯა, თქვენ გაეცანით ტექსტს გაფრთხილებისა. გთხოვთ მოაწეროთ ხელი თუ კი ეთანხმებით იმას, რომ ჩვენი კომისიის წინაშე კითხვებისთვის პასუხის არიდება, პასუხისთვის თავის არიდება, კითხვებზე უარი ან კიდევ განზრახ ცრუ ახსნა-განმარტების მოცემა ისჯება სისხლის სამართლებრივი წესით. მადლობა. ბატონო ელგუჯა, მოკლედ რომ მიპასუხოთ კითხვებზე და პასუხის დროს რასაც ჩათვლით საჭიროდ რომ უნდა თქვათ, აი მომენტში რომ მოგვაწოდოთ ინფორმაცია. თქვენ სად ცხოვრობთ ამჟამად? მე პირადად ვცხოვრობ ხაშურის რაიონის სოფელი წაღული. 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 კი ბატონო, ეს ჩორჩანიდან რა მანძილზე მდებარეობს? ჩორჩანიდან დაშორებული არის 3 კილომეტრში. 3 კილომეტრში. ჩორჩანა არის პატარა სოფელი უფრო. ჩვენი სოფელია დიდი სოფელი. უფრო დიდი სოფელი. 3 კილომეტრში ცხოვრობთ. 2019 წელს ჩვენ გვქონდა წინასხდომა, თქვენ ხომ არ უსმინეთ ბატონი გიორგი გახარიას გამოკითხვას? ჩვენთან იყო მოსული. კი, იმიტომ რომ მას საგუშაგოს განთავსებასთან დაკავშირებით დაუსვით კითხვები და ამიტომ გთხოვეთ. ესე იგი 2019 წლის 24 აგვისტოს ჩორჩანის მიმდებარედ გაჩნდა ახალი საგუშაგო, რომელიც ჩვენი ქვეყნის შინაგან საქმეთა სამინისტრომ აღმართა. ცნობილია თქვენთვის ამის თაობაზე? კი, ცნობილია. გაიხსნა ეს საგუშაგო, აი იქ ქარხანა იყო. დიახ. იმის თავზე გაიხსნა. იმის თავზე გაიხსნა ეს საგუშაგო. თქვენ რომ ეს საგუშაგო გაიხსნა, როგორ გაიგეთ? სოფელში უკვე ლაპარაკობდნენ, გაიხსნა ეს საგუშაგო თუ არა, იმის შემდეგ არ გასულა რამდენიმე ხანი და წაღლის ტერიტორიაზე შემოვიდნენ და გააკეთეს იმათმა საგუშაგო. იმათმა ვინ? აი რუსების საგუშაგო გაკეთდა და წაიღეს სოფელ წაღლის ტყე. რუსებმა? კი. კარგი. აბა ეხლა ასე შემოვიდნენ დაახლოებით კილომეტრ ნახევარი. დიახ, ბატონმა გიორგი გახარიამ გვითხრა, რომ ეს არ არისო სიმართლეო. ანუ რასაც თქვენ ბრძანებთ, რომ სწორედ 24 აგვისტოს, როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტრომ აღმართა იქ საგუშაგო, ამით მეო ამ გადაწყვეტილებით დავიცავი ჩემი ქვეყნის ტერიტორიებიო და იქო არაფერი დაკარგულაო. თქვენ ამბობთ საპირისპიროს. ესე იგი სწორად გავიგე ხო ბატონო ელგუჯა, რომ მას შემდეგ რაც აღიმართა 2019 წლის 24 აგვისტოს ქარხნის თავზე საგუშაგო, რომელიც მანამდე არ არსებობდა, ამის შემდეგ ოკუპანტმა სახელმწიფომ განათავსა ახალი საგუშაგო, რომელიც მანამდე არ არსებობდა და რეალურად დაიკარგა ტერიტორიები. იქ თქვენ ვეღარ შედიხართ? ვერანაირად. 24 აგვისტომდე შედიოდით? კი, 24 მაშინ ასე რომ მოგვიყვეთ და მე აღარ შეგიშლით ხელს, ისაუბრეთ 2-3 წუთი თავისუფალ რეჟიმში. რა შეგეძლოთ 24 აგვისტომდე? ტყეში გავლა, მოჭრა შეშის, საქმიანობა და რას ვეღარ ახერხებთ 24 აგვისტოს მერე? კი ბატონო. თუ შეიძლება. როდესაც გაკეთდა საგუშაგო რუსების უფრო სწორად, იმ ტერიტორიას შემოიღობა მართულ ხლართებით, მანამდინ იქ სოფელში ჩამოდიოდა მდინარე. მდინარის გამოღმა ისინი არასდროს გამოსულან. მაგრამ იქ რომ გაკეთდა, ჩვენებმა რომ საგუშაგო გააკეთეს, იმის მერე ამათმა შემოიწიეს კილომეტრნახევარი, ეს მდინარეც გადმოლახეს და მანამდე ამ ტყით ვსარგებლობდით სოფელი. შეშა იქიდან გამოგვქონდა. ჯონჯოლზე დავდიოდით. კი ბატონო, პირუტყვი დაგვქონდა. ახლა ვერანაირად ვეღარ შევდივართ იქ, ყველანაირი აკრძალულია. ერთსა ისიც კი უთხრეს მწყემსს, რომ რუსმა სოლდატმა, რომ 200 მეტრზე არ მომიახლოვებთო გესვრიო. თქვენ თვლით, რომ ეს ტერიტორიები დღეისათვის დაკარგულია. დაკარგულია. იქ ჩვენ ვერანაირად ვერ შევდივართ. ადრე შედიოდით. დარწმუნებული ხართ, სწორად გახსოვთ? როგორ არ მახსოვს, ბავშვი ხო არა ვარ, 65 წლის კაცი ვარ, მახსოვს ისა ჩვენი იყო, შევდიოდი, გამოვდიოდი და ახლა ვეღარ. თქვენთვის ცნობილია, რომ ის ტერიტორია, რომელსაც თქვენ ვეღარ იყენებთ, არის 100 ჰექტარზე მეტი ტყე. კი. კი. საიდან იცით ეს? იმიტომ ვიცი, რომ ნახევარზე მეტი დაკავებულია და სულ იყო ეგა 250 ჰექტარი მაინც. ნახევარზე მეტი. სოფლის ტყე იყო ეგა, საკოლმეურნეო ტყეს ვეძახდით. თქვენ გახსოვთ კოლმეურნეობის როგორ არ მახსოვს? და იქიდან იცით? კოლმეურნეობა. კი ბატონო. და იქიდან ვსარგებლობდით მუდამ დაჟე ერთი 4-5 სოფელი კიდე გარეშემო სოფლები იმ ტყით ვსარგებლობდით. ტყის გარდა სახლებიც ხომ არ წაიღეს მავთულ ხლართში ხომ არ მოაქციეს? არა, სახლები იქ არ იყო. ან სხვა სავარგულები, ან საბოსტნე, ან არა, სავარგულები არა, იყო აი საშენი მასალის კარიელად ვიყენებდით რა. აი სამშენებლო მასალად ვიყენებდით. რა იყო იქ, რა ამოდიოდა კირქვა თუ? ინერტული მასალა იყო. ინერტული და ბეტონს ვასხავდით რაღაცა. ვეღარ იყენებთ. ვეღარ დაკავებული აქვს იმათ. გასაგებია. კითხვები თუ არის ბატონ ელგუჯასთან? ბატონი სოზარი? თვითონ ეს საგუშაგოები, აი რო წარმოვიდგინოთ, რაც შემოიწიეს. სოფელთა მიმართებაში როგორ დგას, მაღლობზეა, ზემოდან დაყურებს, ანუ პრაქტიკულად აკონტროლებენ მთელ ტერიტორიას, ხო, რაც მანამდე არ ყოფილა. მანამდე ისეთ თუ დადიოდნენ სოფელში, თუ შემოდიოდნენ, თუ არ შემოდიოდნენ რუსები. აი მდინარეს აქეთ არასდროს არ გადმოსულან. კი ბატონო, მადლობა. ბატონ ელგუჯას კითხვას დაუსვამს ბატონი თენგიზი და ბატონი ირაკლი. ბატონო ელგუჯა, მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა მობრძანებისთვის. ახლა მე მაინტერესებს ასეთი რამ, ის საგუშაგო იცით თქვენ, ჩვენებმა რაც აღმართეს. ის რაიმე უსაფრთხოებას თქვენსას ან პრევენციას უსაფრთხოებისა უზრუნველყოფს ეხლა ამჟამად? არაფერი. აი რამე დანიშნულება აქვს? არა, არაფერი დანიშნულება იმას არ აქვს. ქართულ საგუშაგოზე კი, ქართულ საგუშაგოზე ვამბობ მეც. არაფერი დანიშნულება. რომელსაც ისინი ამბობენ, რომ ეს იყო ჩვენი გამარჯვება და უსაფრთხოების უზრუნველყოფა. რამეს უზრუნველყოფს? არაფერს. მადლობთ. ბატონო ელგუჯა, მოგესალმებით და პრინციპში რაც ბატონმა თენგიზმა და სოზარმა დასვა, ეხმიანება, უბრალოდ შინაარსი გვინდა გავიგოთ კარგად. ანუ თქვენ იქ ადგილობრივი მაცხოვრებელი ხართ, რომელიც მოკლედ იქ ყველაფერი იცით, საქმიანობთ, ცხოვრობთ, იმ გარემოს ყოველდღიურად აკვირდებით, ხო, თქვენი საცხოვრისია. ანუ რაიმე საჭიროება იმისა თქვენთვის, როგორც ადგილობრივი მაცხოვრებლისთვის იყო განცდა, რომ აქ ჩვენი საგუშაგოს ჩაყენება აუცილებელი იყო, ან რამე საჭიროებას წარმოადგენდა, რომ რაღაცისგან თავი დაეცვა მოსახლეობას, ან რაღაცის პრევენცია მომხდარიყო, ან რამე ფაქტები თუ იყო ისეთი, რომელმაც შეიძლება იფიქროს კაცმა, რომ საჭიროება გახადა ამ საგუშაგოს ჩაყენებისა. ანუ აი გამართლება შეგიძლიათ მოუძებნოთ, რომ ამ საგუშაგოს ჩაყენება ამიტომ იყო საჭირო და არა უშავს ის 100 ჰექტარი, იმიტომ სამაგიეროდ რაღაცა დიდი გადარჩაო. მე ვუერთდები ამ კითხვას, ძალიან კარგი კითხვაა და რო გვიპასუხოთ. აი რა მნიშვნელობა ქონდა, ჩემთვინა გაუგებარია. არა ვიცი ახლა პოლიტიკურად რა იყო, როგორა, მაგრამ იქიდან როგორც ადგილობრივი მოსახლეობა არაფერ მნიშვნელობას არ ვანიჭებ. იმიტომ დიდი ტრაქტორებით გზა გაჭრეს და ისიც ჩავიდნენ იქ და დააყენეს საგუშაგო. მანამდე გზაც არ იყო იქით მხრიდან, ხო? იყო, მაგრამ აი მიუვალი ის მიუვალი გზა იყო. კი ბატონო. ბატონო ელგუჯა, განვავრცობ თქვენი ნებართვით, თუ ხომ არა გაქვთ კიდევ კითხვა ბატონ ირაკლის ამ ძალიან მნიშვნელოვან კითხვას. მაგალითისთვის თქვენ ხომ არ შეგიმჩნევიათ იმ ტყეში, რომელიც თქვენ თქვით საკოლმეურნეო ტყე იყო? ახლა ეს აკაცუკი რას გაიგებს საკოლმეურნეო ტყე რა არის, არ გვაქვს ამის ახსნის დრო, ამაზეც ვფიქრობ ხოლმე, რომ ავხსნათ რაღაცეები, მაგრამ ნუ ამის დრო არ არის. საკოლმეურნეო ტყე იყო. საკოლმეურნეო ტყეში ეს ისეთი ტყეა, ყველა სოფელში გვქონდა ასეთი, ხო? ზეპირად იცი ლამის ადამიანმა რომელი ხე სად დგას, ხო? ხო, ბავშვობიდან იცი. ხომ არ შეგიმჩნევიათ, აი რაც ბატონმა ირაკლიმ მკითხათ, მანამ სანამ საქართველო ჩააყენებდა შინაგან საქმეთა სამინისტრო საგუშაგოს, ან ხეზე ნიშნულები, რომ ვიღაცა მეორე მხარე აპირებდა ამის მიერთებას, წაღებას? ჩვენ მხარეში არა, არ შემიჩნევია. არანაირი მტრული აქტივობა არ შეგიმჩნევიათ. დარწმუნებით იცით. მაგალითად ხეებზე ყვითელი ნიშნულები, რომ ვიღაცას უნდა ამის წაღება, მავთულხლართის გავლება, არ შეგიმჩნევიათ. ხშირად დადიოდით იმ ტყეში? დავდიოდი ახლა. აი რამდენ ხანში ერთხელ, კვირაში რამდენჯერ? არა, კვირაში ერთხელ არა. შეიძლება თვეში ერთხელ გამევლება. თვეში ერთხელ მაინც. სხვებისგანაც არ გაგიგიათ მსგავსი რამე, ხო? თანასოფლელებისგან ან ჩორჩანელებისგან. იქით არ ვიცი რა ხდებოდა კიდევ. იქით საით? აი მდინარის იქით. მდინარის იქით გასაგებია. ერთ ამ მდინარეს რა ქვიაო ბატონ ირაკლი? ლოპტის წყალს ეძახიან. ლოპანი იყო სოფელი იქ და იქიდან მოდიოდა სათავეს იქიდან იღებდა. კი. ბატონო ელგუჯა, მე მაქვს ერთი პატარა კითხვა და თუ სხვებსაც ექნათ გკითხავენ და შემდეგ აღარ მოგაცდენთ. როცა ეს საგუშაგო ჩადგა შინაგან საქმეთა სამინისტრომ ჩვენი მხრიდან. თქვენ თქვით, რომ შემოვიდა ამის საპასუხოდ რუსი ოკუპანტი სახელმწიფო და 100 ჰექტარი ტყე და კიდევ იქ, სადაც თქვენ ინერტულ მასალას აგროვებდით და რეალურად საყოფაცხოვრებოდ გჭირდებოდათ, ეს ყველაფერი მიიერთა, მავთულხლართი გაავლო და თვლით, რომ ეს დაიკარგა. ანუ ოკუპაცია კიდევ უფრო მეტი ტერიტორიის მოხდა. გარდა ამ შედეგისა, ხომ არ იყო იქ რაღაცა ისეთი საფრთხე, რომ შეიძლებოდა ცხელი დაპირისპირებაც, ანუ ომი ამტყდარიყო? არა. ამის შიში ხო არ გაგიჩნდათ? სოფელში არ გაგვჩენიათ. არ გაგჩენიათ ამის შიში. მადლობა ღმერთს. კი ბატონო. სხვა რაიმეს თქმა ხომ არ გნებავთ ბატონო ელგუჯა? კი ბატონო. ბატონო ელგუჯა, თქვენ ალბათ მოგეჩვენებათ, რომ ჩვენი დღევანდელი გასაუბრება იყო ძალიან მოკლე, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია მოგვაწოდეთ. თქვენ რაც ბრძანეთ, რომ 100 ჰექტარ ტყეზე მეტი ტერიტორია რუსულმა საოკუპაციო ძალამ მიიერთა ამ ნაბიჯის შემდეგ, რაც გიორგი გახარიას გადაწყვეტილებით მოხდა. ამ აზრს, ეს მარტო თქვენი აზრია თუ თანასოფლელებიც ამ აზრზე არიან? მარტო წაღვლის მაცხოვრებლების აზრია თუ ჩორჩანელების აზრიც არის? როგორ იცი? ვიცი წაღვლი. წაღვლი. რამდენი ხართ წაღვლში დღეს? რამდენი მკომლი ბრძანდებით? დიდი სოფელი იყო, მაგრამ თანდათან დაიცალა სოფელი. დღეს რამდენი ოჯახი ცხოვრობს დაახლოებით? 150-ზე მეტი. მაინც დიდი სოფელია დღევანდელი გაგებით. ჩემ პერიოდში სკოლაში ჩემ კლასში ვიყავით 60 ბავშვი და ახლა ჩემ სკოლაში არ არის ბავშვი. აი ამ მოვლენების მერე, რაც ამ მოვლენების მერე დაჩქარდა. დაიცალა სოფელი. ამან დააჩქარა სოფლის დაცლა. არ იცით ზუსტად. იყვნენ თანასოფლელები, ვინც თქვა, რომ ტყეს თუ ვეღარ ვიყენებ, აგერ რუსი მომადგა თოფით. წავალ და სხვაგან ვიცხოვრებ. იყო ასეთი? არა, ეგრეთი არა, მაგრამ მაინც ახალგაზრდები მაინც მიდიან სოფლიდან. ბატონო ელგუჯა, ამ პირობებში რომ გიწევთ იქ ცხოვრება, თქვენ თქვენს ოჯახს, თითოეულ თქვენს თანასოფლელს, ჩორჩანელებს, სხვა სოფლის მაცხოვრებლებს, თუ არ შეწუხდებით, რომ ჩვენი სახელით, მთელი პარლამენტის სახელით დიდი მადლობა რომ უთხრათ, იმიტომ რომ თქვენ ხართ არ გაცვიათ ფორმა სამხედრო, მაგრამ თქვენ ხართ ჩვენი ქვეყნის სადარაჯოზე და ჩვენი ქვეყნის ჯარისკაცები და მადლობა ამისთვის. კი ბატონო, მე დიდად მოხარული ვარ, რომ სოფელში ვარ. იქ ჩემ გვერდზე იმყოფებიან სოფლის მაცხოვრებელები და ვზრუნავ სოფელზე. და სამშობლოზე. ვეწევით შრომას და დიდი მადლობა ამისთვის და ჩამობრძანებისთვის.